მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. ისაც არ გამოგიწერია ტარო სახი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხსნით აი ესეთი პროგნოზები, ესეთი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ლენორმანი ასეთ თემაზე. რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს? რისი თქმა უნდა თქვენთვის კარტს? რისი თქმა უნდა თქვენთვის კარტს? აბა ნახოთ. რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს კარტს? რისი თქმა უნდა მას თქვენთვის? აბა ნახოთ. აბა ნახოთ. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? მეორე შეკითხვა იქნება თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. მესამე შეკითხვა: სურვილი, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. მეოთხე: როგორ ხედავთ თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეებით ტარო? როგორ ხედავთ ტარო თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეებით? აბა ნახოთ. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? და ძირითადი სასაუბრო თემა კი არის: რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს? რისი თქმა უნდა თქვენთვის კარტს? კარგით. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ერთფეროვანი ცხოვრებიდან გამოდიხართ ჩემო კარგო. ერთფეროვანი ცხოვრებიდან, მაგრამ ჯერ იცით რა არის, თქვენი ფანტაზიები ჩანს, თქვენი ილუზია ჩანს, რომ აი ესე იქნება, ესე იქნება, გეგმავთ წინასწარ რა როგორ იქნება. ნახოთ შემდეგ, შვიდიანის ხმლები ჩანს აქ. ჯერჯერობით ისეთი არაფერი, ნახოთ ეხლა. ეხლა სიტუაცია არის ასეთი თქვენი, რომ ჯერჯერობით ცვლილებები არ ჩანს, აი ამ სამი არგანიდან. ეხლა თქვენ ესე ხედავთ, აი ამ სიტუაციაში. მოდით ნახოთ ეხლა თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. რა არის? აბა ნახოთ. თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს, სენსიტიური თემა. პიროვნებასთან ურთიერთობა. ამოვიდა მონეტების პაჟი. ეს არის ცოტა ისეთი შეუმდგარი, არასერიოზული ადამიანი, რომელიც სამწუხაროდ თქვენ შეგიყვარდათ. 10-იანი ციფრი. ციფრი 10-იანი ნიშნავს ერთი ციკლის დამთავრებას და მეორის დაწყებას. რაღაცა მთავრდება ამ პიროვნებასთან. შეიძლება უკვე დასრულდა, შეიძლება უკვე დამთავრდა და ეს თქვენ უკვე იცით. ან რაღაც უახლოეს დღეებში დამთავრდება. მოდით ნახოთ ამის მერე რა იწყება. ამის მერე რა იწყება? ეს არის რვიანის თასები. აი აქ ჩანს, რომ ეს ურთიერთობა გადადის უკვე წარსულში. გესმით? აი რაღაც ეს ურთიერთობა. ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ დღევანდელ დღეზე, როგორც ხედავთ თქვენ ტარო, პირველ ვარიანტს. და თქვენი ჩანაფიქრი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და ეს ურთიერთობა რაღაც წარსულისკენ მიდის უკვე, თითქოს მთავრდება და თქვენ რაღაცნაირად ებღაუჭებით, რომ რაღაცნაირად შეაკავოთ ეს ურთიერთობა. გესმით? მოდით ნახოთ, მე აქვე დავსვავ შეკითხვას, რამდენად შეძლებთ თქვენ ამ ურთიერთობის შეკავებას და რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. აქ გამოვიდა ხმლების დედოფალი, ქალბატონი,
რომელიც ძალიან ცუდად ერევა აი ამ ურთიერთობაში. Შეიძლება ეს იყოს მეუღლე ამ კაცის, ან შეიძლება იყოს დედა, მოკლედ ვიღაცა ქალბატონი, ან შეიძლება მოიაზრებოდეს სიტუაცია, თვითონ რა სიტუაციაც შეიქმნა თქვენ შორის, თქვენსა და ამ ჩვენ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას შორის. აი ეს რაღაცა არასასურველი სიტუაცია შეიქმნა. მინდა გითხრათ, რომ სამყარო უთვალთვალებს აი ამ ურთიერთობას და იცით რა არის სამყარო თვლის, რომ ეს ურთიერთობა ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის. ეს საჭირო იყო თქვენ ცხოვრებაში, რაც მოხდა. ეს არის ტკივილიანი გამოცდა, შეიძლება ცრემლიც კი დაღვაროთ აი ამ პიროვნების გამო, იმდენად დაგწყდებათ გული. მაგრამ მოდით ეხლა ამ პიროვნებაზე ხომ არ მთავრდება ყველაფერი, ხო? გრძელდება ცხოვრება. და ვნახოთ შემდეგ სურვილი, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. აბა ვნახოთ. აი ფაქტიურად ეს არის თქვენი სურვილი და თქვენ ეჭიდებით აი ამას, ამ ურთიერთობას, რომ შეგინარჩუნდეთ. რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ შეანარჩუნებთ ამ ურთიერთობას? აქ ჩანს რვიანის ხმლები. ხო, აი თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ, რომ არიცით როგორ მოიქცეთ. არიცით როგორ მოიქცეთ და როგორ შეაკავოთ ეს ადამიანი თქვენთან, ხო? და მოდის ეხლა ცხრიანის კვერთხები. რაღაცა დიდი ძალისხმევა გჭირდებათ თქვენ იმისათვის, რომ დააკავოთ ეს პიროვნება რაღაცნაირად. არ ვიცი მე როგორ შეძლებთ თქვენ ამას, ეშმაკობით, ქალურობით. ისე სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მამაკაცის სუსტი მხარე გინდათ გითხრათ, რა არის ქალის ცრემლები. ქალის ცრემლებია. იტირეთ მის თვალწინ და ასეთნაირად უთხარით, რომ ძალიან გიყვართ და რომ არ გინდათ, რომ ის წავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ეს ძალიან იმოქმედებს მასზე, მინდა გითხრათ. აი ძალიან. ეს არის ბუნებრივი იარაღი ქალის, როცა ქალს უყვარს მამაკაცი, ის ასეთნაირად, ну, იცით რა არის, თუ მამაკაც არ უყვარს ქალი, ну, ის მაინც წავა, მინდა გითხრათ, ცრემლები ვერ დააკავებს, მაგრამ ეს ცრემლები რაღაცნაირად, აი ძალიან ულბობს გულს, იცით, ულბობს. რაღაცა პერიოდი შეიძლება დარჩეს, ვნახოთ, აბა, პერსპექტივა ამ პიროვნების დარჩენის თქვენთან. თქვენ წარმოიდგინეთ, არის პერსპექტივა, რომ დარჩეს. აი ნახეთ, ჩანხართ ერთად. არის პერსპექტივა, რომ დარჩეს, სასწაული არ იქნება. და როგორ გხედავთ თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეებით დარვა, ბა თქვენი დადებითი მხარეები. აქ ჩანს მონეტების დედოფალი, თქვენი დადებითი მხარე. ძალიან ისეთი აქტიური, ენერგიული ქალბატონი ხართ, ბიზნეს ვუმენი შეიძლება იყოთ, რაღაცნაირად აი გამოგდით ეს კარიერული საქმიანობა, ფინანსური საქმიანობა. და კიდევ აბა სულიერი მიმართულებით, აბა ვნახოთ როგორ გახასიათებთ ტარო. აქ ჩანს რვიანის მონეტები და აგრეთვე ბედნიერების გასაღები. რვიანის მონეტები, რვიანი ეს არის ცისა და მიწის ენერგიების, რო ვიტყვი, აი შეერთება, აი ეს ციფრი. და იცით რა არის, თქვენშია ეს მოყრილი, ეს ორსახოვანი რაღაც შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ძალიან მორწმუნე და ამავე დროს ძალიან მიწიერიც. აი როგორ გითხრათ, შეგიძლიათ იყოს რელიგიურიც და აგრეთვე ძალიან ისეთი ვნებიანიც, ну რაღაცა ესეთი შერწყმა თქო, როგორც აი მედალს აქვს ორი მხარე. თქვენს ხელთა არის სხვადასხვა რაღაც ისეთი გასაღები, რაღაც გამოსავალი, რომელიც შეგიძლიათ აი ძალიან კარგად გამოიყენოთ აი ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობის ბედნიერად წარმართვაში. მოდით ვნახოთ, როგორ გხედავთ თქვენ ტარო. აი სადღაც თუნდაც მთელი წლის განმავლობაში როგორ გხედავთ? ვნახოთ, შევხედოთ, როგორ გხედავთ. აი თქვენგან მიდის რაღაცა ცუდი. შეიძლება გასუფთავდეს ეს ურთიერთობა რაღაცა ცუდისგან, იცით, რაღაცა ნეგატივისგან. და ვნახოთ რა დარჩება, აბა, რა დარჩება ამ ურთიერთობისგან. ამ ურთიერთობისგან დარჩება, ნახეთ რა, ათიანი მონეტები. დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივა ჩანს, რომ აქ იყოს დაოჯახების ამბავი.
Aba vnakhot, vnakhot, ratsa ramova kide. Ra modis kidev. Ai, nakhet tu ara. Ai daojakhebis perspektiva. Ese igi tavidan zalyan ise saorjopo situatsia iqo am urtiertobashi titkos midioda es mamakatsi, magram tkveni zalyan diplomatiuri da zalyan eseti kalori ch'kvianuri politikis gatarebis shemdeg es mamakatsi brundeba tkventan da ar aris gamorotsxuli, ai didi albatoba chans, didi perspektiva chans, didi perspektiva chans, rom tkven daojaxtet. Ase rom pirveli varianti აი ასე გამოიყურება. ასე გამოიყურება ჩემო კარგებო. პირველი ვარიანტის ინფორმაცია მე მომეწონა, მაგალითად ძალიან პერსპექტიული ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის და ვისაც ენიშნა ეს ყველაფერი, ну, აი, რა ვიცი, კარგი განვითარება აქვს პირველი ვარიანტისთვის. ან ჩანაფიქრთან მიმართებაში თუ თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული პარტნიორთან ურთიერთობის განვითარება, მშვენიერი, ძალიან კარგი, ბედნიერი განვითარება აქვს ამ ამბავს. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს მეორე ვარიანტზე საუბრობთ, რისი თქმა უნდა თქვენთვის ტაროს. ვუსვავთ 4 შეკითხვას. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? მეორე, თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. მესამე, სურვილი, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. ა, ერთი წამით. ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით, გავერთე, გავერთე. ერთი წამით, პირველი შეკითხვა, პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? აი ესე. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? სამი კარტი ამოვიღე. უცბად გავერთე და მივაყოლე შეკითხვები. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? როგორ ხედავთ? აი ჩემო კარგო, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენი დარდი ჩანს აქ. ეს არის ქალბატონისთვის. თქვენი დარდი ჩანს რაღაცა ინფორმაცია მოვიდა თქვენს ყურამდე მამაკაცის თაობაზე. აი აქაც ჩანს რვიანის ხმლები. რვიანის ხმლები, ხმლების რვიანი, ეს არის ქალბატონისი თქვენთვის სიტუაცია, სადაც არ იცით როგორ მოიქცეთ. გესმით, რაღაცა ჩიხში ხართ თითქოს. და მინდა გითხრათ, რომ რატომ შეაქციეთ ტაძარ სურგი? რატომ? რატომ არ გინდათ ყური დაუგდოთ თქვენს ქვეცნობიერს, რაც კარნახობთ სამყარო? დაუგდეთ ყური თქვენს ქვეცნობიერს, შეკითხვები დაუსვით თქვენს თავს, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი, როგორ გრძნობთ თქვენ თავს მას, მასთან და როგორ იქნებით მასთან ერთად. თუ ამ ყველაფერზე პასუხი იქნება დადებითი, მაშინ ეს პიროვნება არის თქვენი. კარგით, შემდეგ განაგრძოთ. მეორე, თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა დღეს. თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა ჩემო კარგო არის დღეს მამაკაცი. მამაკაცი ისე როგორც პირველი ვარიანტი, ეს მეორე ვარიანტიც არის ყველაზე სენსიტიური თემა არის, აი თქვენი პირადი საკითხები. მამაკაცის თემა, რომელიც ამ ეტაპზე არის ზურგშექცევით თქვენს მიმართ. შეაქცია ამ პიროვნებამ ზურგი, ამ დიდ სიყვარულს. მისი მხრიდან თითქოს დასრულებული ჩანს ეს გრძნობები. გესმით? აქ არის ცხრიანის მონეტები, სადაც თქვენ ჩანხართ მარტო. მისგან განცალკევებით და ის კიდე ზურგშექცევით. აგრეთვე აქ ჩანს ესე იგი რვიანის მონეტები. არა, არ აქ ცხრიანის მონეტები, აქ რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები. ჩემო კარგო, თქვენ გულხელდაგრეფილი არ უნდა იყოთ ამ ურთიერთობაში. თქვენ უნდა იბრძოლოთ, თუ თქვენ გინდათ ამ პიროვნების შემოტრიალება თქვენკენ. მოდით ვნახოთ, რამდენად გაქვთ შანსი. შევეკითხოთ. რამდენად გაქვთ შანსი თქვენ ამ პიროვნების შემოტრიალების? ეს არის კვერთხების მეფე. ამ ეტაპზე ეს პიროვნება ძალიან ცივად დგას. მოდით ცოტა ხანს დააცადეთ, დაწყნარდეს. დამშვიდდეს და ნუ რამდენიმე დღეში
დაუმეზიჯეთ, მანამდე არა, მანამდე ხმარ გასცეთ, რამდენიმე დღე გავა და დაურეკეთ, ან დაუმეზიჯეთ, აი რამდენიმე დღეში, დღის გზაზე, დღის სინათლეზე, თქვენი დაკონტაქტება ჩანს ამ პიროვნებასთან და ძალიან კარგი პასუხი. თქვენი თავის კმაყოფილი იქნებით. რამდენიმე დღეში დაურეკეთ. ოღონდ ეხლა არა, ეხლა არ შეაწუხოთ. მეოთხე. როგორ ხედავთ თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეებით? მოდით ნახოთ ეხლა თქვენი დადებითი და ნეგატიური მხარეები როგორ ხედავს. თქვენი დადებითი მხარეები. აქ ჩანს რვიანის თასები. რვიანის თასები ამ შემთხვევაში ასეთია. ძალიან ხისტი ხართ. ძალიან შეიძლება თქვენ იყოთ მიზეზი, რომ ეს პიროვნება რაღაცნაირად აი ესე ზურგით დადგა აი ამ ეტაპზე. მე მგონი თქვენი მიზეზია. აი ეს არ არის კარგი თვისება. მინდა გითხრათ, ტარომ ესე დაინახა. აბა ნახოთ თქვენი ენერგეტიკა, ენერგია, ენერგიები, თქვენი ემოციური ხასიათი ჩანს შემოკარგო 6-იანი 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები მოიაზრება. 7-იანის კვერთხები მოიაზრება რაღაცა კონფლიქტურ სიტუაციასთან, ცოტა არასასურველ სიტუაციასთან. რომ აი იცით რა არის, ეს სიტუაცია იწევს ისევ საკუთარი თქვენი ნერვების გამოფიტვას. თქვენივე საქციელით, გესმით, თქვენივე საქციელით აი აქ ჩანს, ეს მოხდა, აი ეს კონფლიქტი თუ აი ამ ადამიანის გასვლა თქვენი ცხოვრებიდან თქვენი საქციელით. თქვენი რაღაცა ხისტი საქციელით. ეს ადამიანი თქვენგან არის ერთი სიტყვით გაქცეული, გავარდნილი კონფლიქტის ზონიდან, გაქცეული და თავგარიდებული კონფლიქტის ზონიდან. მამაკაცები ვერ იტანენ სხვადასხვა კონფლიქტურ სიტუაციებს, ვერ იტანენ. ვერც ეჭვიანობის სცენებს ვერ იტანენ და ვერც კონფლიქტურ სიტუაციებს ვერ იტანენ. მამაკაცს უყვარს მოფერება. დაიმახსოვრეთ. რატომ მიდიან ხოლმე ეჭვიანი ცოლებისგან? რატომ მიდიან? იმიტომ რომ ეს ცოლები სულ რაღაც სპექტაკლებს და სცენებს უდგავენ ხოლმე და ეჩხუბებიან და რას არ ეძახიან და ლანძღავენ და ეს ადამიანი მიდის ოხტად ლამაზად საყვარელ ქალთან, რომელიც ეფერება. და ამიტომ ცოლებო, მეუღლეებო, იყავით ისეთი, როგორიც უნდა იყოს საყვარელი ქალი. შეინარჩუნეთ აი ეს სტატუსი შეინარჩუნეთ. ნუ გაუფასიურდებით მამაკაცის თვალში. იყავით ცოლი საყვარლის სტატუსით, რომ ყოველთვის საინტერესო იყოთ მამაკაცისთვის და ის თქვენგან არასოდეს არ წავა. იყავით მოწესრიგებული. ნუ რას იზავთ, ცოტა ძნელია ახლა ბავშვებსაც მოუაროთ, შვილებს აღზარდოთ, მეუღლესაც მიხედოთ და თან კიდე თავსაც მიხედოთ, მაგრამ რას იზავთ, როცა ну ასეთ ასეთ ასეთი მამაკაცები ყავს და საერთოდ მამაკაცი მოითხოვს აი ასე, უნდა ვიყოთ მასე. წინააღმდეგ შემთხვევაში დიდი ალბათობა რომ წავიდეს ის სხვა ქალბატონთან და ვერც გავამტყუნებთ. ვერ გავამტყუნებთ, მე მაგალითად მესმის მათი. რა სიყვარულზეა ლაპარაკი, როცა ყოველდღე ხედავს მოუწესრიგებელ და უშოთ აჯაჯულ მეუღლეს, თმაგაწეწილს. და ამ დროს მეორეს მხრივ წავა და საყვარელს ხედავს თოჯინასავით მოწესრიგებულს. ხო? დიდი განსხვავებაა რა. კიდევ გეუბნებით, ძალიან ძნელია კი ბატონო, რომ თავსაც მიხედო, ოჯახსაც მიხედო, მაგრამ რას ვისაუბრებთ? ხო, მოკლედ აი ასე, ასეთი სიტუაცია, ესე იგი, აქრე ჩვენ რა დავინახეთ? აქ ჩანს ზურგშექცეული კაცი. მეორე ვარიანტისთვის, მოდით პერსპექტივა თუ არის ამ კაცის დაბრუნების. ამ კაცის დაბრუნების პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, არის ამ კაცის პერსპექტივა, ესა დაბრუნების პერსპექტივა. აქ ამოვიდა 5-იანის თასები. არა, 10-იანის თასები. 10-იანის თასები გენაცვალი, ეს არის ფაქტიურად ოჯახის, ეს თუ ოჯახზია საუბარი, დაუშვათ და ოჯახის კაცი თუა, ხო, ოჯახის მეუღლე თუ არ ზურგშექცევით, მაშინ ოჯახის აღდგენა ჩანს. და თუ ოჯახი არ არის, მაშინ დაოჯახება ჩანს.
ამ პიროვნების დაბრუნება და დაოჯახება ჩანს თქვენი. მეორე ვარიანტი. აი, აქაც ამოვიდა ეს. საოცარი. აქაც ამოვიდა ეს დაოჯახება და თქვენ ერთად. აი, პერსპექტივაში ამოდიხართ თქვენ ორნი ერთად. მიუხედავად რაღაც აი ესეთი ძალიან არასასიამოვნო რაღაცა მოვლენების, რაც მოხდა თქვენ შორის, რაც ახლა ხდება და რა სიტუაციაც ახლა ხდება და თქვენ რო გონიათ რომ ის აღარ დაბრუნდება, ძალიან გონირულად უნდა იმოქმედოთ და ისევ თქვენ თვითონ იაქტიურეთ, გადადგით ნაბიჯი, ქალურად, დიპლომატიურად, აი ერთ ქალური პოლიტიკა გაატარეთ, ძალიან ჭკვიანური, გონივრული და დაიბრუნებთ. ეს არის თქვენი პასუხი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ აი ესეც საგეხმაროთ. ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. ესე იგი, ტარო გაიშალა, თქვენთვის გაიშალა ლენორმანი ორ ვარიანტად. ასეთ თემაზე. რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს? რისი თქმა უნდა თქვენთვის კარტს? ხო, ორივე ვარიანტში გამოჩნდა პირადი ურთიერთობა. ძირითადად იცით, ძირითადად ადამიანებს აინტერესებს პირადი ურთიერთობის საკითხები. და აქაც გამოჩნდა პირადი ურთიერთობის საკითხები. თქვენთვის ორივე ვარიანტში, ხო, ორივე ვარიანტში თქვენი პირველი საფიქრალი ძალიან სენსიტიური თემა ეს არის პირადი ურთიერთობა. ორივე ვარიანტში ჩანს დაოჯახება. ორივე ვარიანტში გამოჩნდა დაოჯახება. რომ მე მაგათად კმაყოფილი ვარ, კარგი პასუხები იყო. მოიწონეთ ჩემო კარგებო ვიდეო და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ. მოიწონეთ ეს დალაიქება აუცილებელია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, რაშიც გნებავთ. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის ჩამოთვლილი ეს აპლიკაციები. მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ. მინდა ასეთნაირად აგემშვიდობოთ დროებით. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ. შემოკარგებო, მადლობთ რომ მიყურებთ და რომ მისმენთ. მადლობთ. დროებით.